ჟურნალისტებზე ძალადობის, შევიწროების და დაშინების 45-მდე შემთხვევა დაფიქსირდა მხოლოდ 2023 წელს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წელს ჟურნალისტების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების სტატისტიკისა და სამართლებრივი რეაგირების შესახებ ინფორმაცია გამოითხოვა სპეციალური საგამოძიებო სამსახურისგან. Ამ თემაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ორგანიზაციის ხელმძღვანელთან ინტერვიუში. ეკადი რაურია კონფლიქტის ზონის რესპონდენტი, მადლობა ეკა თქვენი დროისთვის, რომელთაც ვითმოთ. ანალიზში რაც გამოაქვეყნეთ თქვენ, საუბარია ჟურნალისტებზე ძალადობის 3 კატეგორიაზე, რაც გამოვლინდა, ხო? მედიის წარმომადგენლების მიმართ ღია თავდასხმების მაგალითები, მუხარისა და სავარაუდო დაშინების მცდელობები, ჟურნალისტების მიმართ საპროტესტო აქციებზე განხორციელებული ძალადობა, მათი დაკავება და დაჯარიმება. სიმართლე გითხრათ, ეს რაღაც ახალია, გამოვაში მუშაობდი საპროტესტო აქციებზე და ჯავში არაფერი არასდროს გამიგია, არათუ გადამხდენია თავს, როცა მუშაობ საპროტესტო აქციაზე და ამ დროს გაჯარიმებენ. მოდი ვთქვათ, რა ხდება რეალურად. ეს რაღაცა სიახლეებია ჟურნალისტების წინააღმდეგ შემუშავებული. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ხო, ჩვენ ეს პირველი წელი არ არის, როდესაც ვაქვეყნებთ ესეთ სტატისტიკას, გასულ წელსაც გვქონდა მსგავსი სტატისტიკა და მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე წელია სულ რაც გახშირდა ჟურნალისტებზე თავდასხმა და უნდა ითქვას, რომ ეს ამან მიიღო რაღაცა ისეთი ტენდენციის ხასიათი, ხო? ის რაც არ წერია ამ დასკვნაში არის ის, რომ ძალიან ხშირად ასევე უკვე პროდიუსერები საუბრობენ იმაზე, რომ განსაკუთრებით როდესაც არის დიდი თავყრილობები ადამიანების, როდესაც არის მიტინგები და სხვადასხვა საპროტესტო აქციები, ზოგიერთ ჟურნალისტს აქვს კიდევაც ესეთი განცდა, რომ ისინი არ თვლიან თავს უსაფრთხოდ. ეს არის აქ მნიშვნელოვანი და ფაქტიურად ბევრი იმაზეც ფიქრობს, რომ თავისი მოვალეობის შესრულების დროს მას შეიძლება საფრთხე შეექმნას. ამიტომ რამდენიმე წლის წინ ჩვენ ისე ვთქვით, რომ კრიტიკულ მედიაში მუშაობა უკვე ფაქტიურად საფრთხის შემცვლელია ჟურნალისტებისთვის და ეს არის ძალიან ცუდი. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ქვეყნებში შესაძლებელია, რომ ასეთ ფაქტებს ჰქონდეს ადგილი, განსაკუთრებით, როდესაც ულტრა მემარჯვენე ჯგუფების მიერ ორგანიზებული აქციები არის, მაგრამ განვითარებულ ქვეყნებში, სადაც დემოკრატიის ხარისხი არის უფრო მაღალი, აქ ყველა ეს შემთხვევა შესაბამისად არის გამოძიებული და ფაქტიურად ყველა ის ორგანიზატორი ან თვითონ ამ ფაქტში ჩართული პირი არის ხოლმე დასჯილი სამაგალითოდ. 5 ივლისი ფაქტიურად უკვე წლები არის საერთაშორისო ასე ვთქვათ ორგანიზაციების განხილვის საგანიც, ხომ? და მათ შორის აი ევროკავშირთან დაახლოების გზაზეც აი ძალიან ბევრ დოკუმენტში, რომელიც გამოქვეყნდა, მათ შორის კომისიის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში აშკარად ჩანს, რომ 5 ივლისის გამოძიება ეს არის ერთ-ერთი ისეთი მაგალითი იმისა, რომ ხელისუფლება სათანადო ყურადღებას არ აქცევს ასეთ ფაქტებს და ხშირ შემთხვევაში ჩვენ ხელისუფლების მხრიდანაც, მაღალჩინოსნების მხრიდან, პოლიტიკური თანამდებობის მხრიდან, თანამდებობის მქონე ადამიანების მხრიდანაც ვხედავთ ძალიან უძლიერ დამოკიდებულებას კრიტიკული მედიის წარმომადგენლების მიმართ და ხშირად ვხედავთ ხოლმე რამდენად აგრესიულები არიან ისინი, როდესაც კრიტიკული კითხვები ისმება. გზავნილი არის ის, რომ ეს არის ნორმალური მოქცევა, ხომ, ჟურნალისტების მიმართ. მით უმეტეს, რომ შემდეგ უკვე არც დაგმობა ხდება ამ ფაქტების და არც რაღაცა გამოძიება, როდესაც უკვე სისხლის სამართლის დანაშაულთან გვაქვს საქმე. ამიტომ ეს რა თქმა უნდა აუარესებს ჟურნალისტების მდგომარეობას, არსებული ჟურნალისტების მდგომარეობას და ასევე იმ ადამიანების, რომელსაც უნდათ ჟურნალისტიკაში შემოსვლა, ხომ? რეალურად როდესაც
ისინი უყურებენ, რომ ასეთი დამოკიდებულება არის საგამოძიებო ჟურნალისტების მიმართ, იმ ჟურნალისტების მიმართ, რომლებიც გამოხატავენ განსხვავებულ აზრს, ხომ? ხელისუფლების მხრიდან უკვე ძალიან ბევრი უფიქრდება, უნდა თუ არა ამ პროფესიაში შემოსვლა. დიდ სურათს რომ შევხედოთ, კარგი ის არის, რომ მაინც კრიტიკული მედიის წარმომადგენლები მაინც არიან აქტიურები და ჩვენ არ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენთან კრიტიკული მედია მოკვდა და არ ყავს, ხომ? ეს ნამდვილად ასეა, მაგრამ მე უბრალოდ წარმომიდგენია რა რთულია ამ ადამიანებისთვის მუშაობა. ერთი ნაწილი ალბათ უფრო ასმაგად ცდილობს, რომ აი არანაირი ესე იგი საფუძველი არ მისცენ, მაგრამ მეორეს მხრივ ჩანს, რომ საფუძველიც რომ არ მისცენ, ზოგადად კრიტიკული აზრის მიმართ ხელისუფლების მხრიდან დამოკიდებულება არის ძალიან ცუდი, ხო? ამიტომ ეს არის მაინც პრობლემა, როგორი მიუკერძოებელი არ უნდა იყოს რეპორტაჟი, თუ ეს არის გამოძიებაზე, თუ ეს არის მაღალჩინოსნის კორუფციაში ჩართულობაზე, თუ ეს არის სახელმწიფო მიტაცებაზე, ეს იწვევს ძალიან დიდ გაღიზიანებას, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, გაღიზიანებას ხელისუფლების მხრიდან. მაგრამ მეორეს მხრივ ასევე ადამიანური ფაქტორი ჩემოდის, ზოგ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ ძალიან გაბრაზდეს, ხო? ყველანი ადამიანები ვართ, ძალიან გაბრაზდეს ჟურნალისტი და შეიძლება იმაზე მეტის უფლება მისცეს თავს, რასაც არ მისცემს მაგალითად თავს ისეთ ჟურნალისტი, რომელიც ნორმალურ გარემოში მუშაობს და შეიძლება თელზე იყვებენ ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლები აი იმ მსგავს ფაქტებს, თვითონ როგორ თამბობენ, თქმა უნდა. ხო, მე ვფიქრობ, რომ კი, ნამდვილად ასეა, მაგრამ ჩვენ ალბათ უნდა შევხედოთ მიზეზებს, ხომ? ანუ საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? დაიწყო ყველაფერი იქიდან, რომ კონკრეტულმა ჟურნალისტებმა დაიწყეს კრიტიკული აზრის გამოთქმა, ხომ? და განსაკუთრებით ვიტყოდი, აქ საუბარი არის საგამოძიებო ჟურნალისტებზე, რომლებიც ძალიან დიდ დროს და ენერგიას ხარჯავენ იმისთვის, რომ გამოავლინონ კონკრეტული ფაქტები, ხომ? და ეს არის ზუსტად პრობლემა. მე მგონია, რომ ასევე უნდა ითქვას, რომ შეიძლება ეს ამან გადაგვიყვანა უკვე სხვა საუბარში, პოლარიზაციაზე საუბრობ ამ შემთხვევაში, როდესაც თითქოს ვეძებთ ხოლმე მიზეზებს ჟურნალისტებში, ხომ? რომ აი პოლარიზაცია რომ არის, ეს არის რაღაცა მედიის ბრალი, თუმცა მე ამას არ დავეთანხმებოდი, იმიტომ რომ პოლარიზაცია პირველ რიგში არის პოლიტიკოსებს შორის, პოლარიზაცია არის იმ ხალხს შორის, რომლებიც საუბრობენ უკეთეს ქვეყანაზე, რომლებიც საუბრობენ იმაზე, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა უნდა იმუშაონ კანონის შესაბამისად, საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე და არა ერთი პოლიტიკური პარტიის სურვილების მიხედვით, ხომ? და ეს არის ზუსტად შემდეგ რაც გადმოდის უკვე მედიაში, რომლებიც ავრცელებენ იმ ინფორმაციას და იმ გარემოზე საუბრობენ, რა გარემოც არსებობს ჩვენს ქვეყანაში. 45 შემთხვევა წლის განმავლობაში არ არის ცოტა კი არა, ძალიან ბევრია. მაგალითად ძალიან ბევრი საინტერესო ის არის შემთხვევებია საუბარი ეს ანალიზში შეიძლება მაყურებელს არც ახსოვდეს ამდენი რამ. მაგალითად ივნისში თბილისის ეპიცენტრალურ ქუჩაზე ფორმულას ჟურნალისტებზე ძალადობაზე საუბარი. ასევე საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მოხდა რამბავზე, სადაც თავარის და ფორმულას გადაღებ ჯგუფებს თავს დაესხნენ. ივლისში იყო იგივე თბილისი პრაიდის ღონისძიების დასაშუქებლად მთავარ არხზე ძალადობა და ხელის შეშლა. სადამდე გაგრძელდება ეს, რას ფიქრობ? ან სად არის გამოსავალი? გამოსავალი არის იმაში, რომ ხელისუფლებისთვის მისაღები უნდა გახდეს კრიტიკული აზრი. აი ეს არის, რა ვიცი, ხა ძალიან მარტივად. არ გონია საქართველოში ეს მოხდეს. ხო, ნაწილი არის, თუმცა ეს სრულად ვერ მოხდება.
მე მგონია რომ იცით ყველაფერს სჭირდება დრო და ჩვენს შემთხვევაშიც თუ კი ხელისუფლებები მიხვდებიან რომ კრიტიკულ მედიასთან ბრძოლას აზრი არ აქვს და რაც არ უნდა მათ გააკეთონ ჟურნალისტები მაინც დარჩებიან თავისი პროფესიის ერთგულები რაღაც მომენტში ალბათ ამდენი დროის და ენერგიის დახარჯვას აღარ განახორციელებენ ამ საკითხზე ხო ეხლა დღეს როცა ვსაუბრობთ მაგალითად თავდასხმებზე ამ ვერბალურ თავდასხმებზე და ფიზიკურ თავდასხმებზე ხომ აქ ორი ტიპის ასე ვთქვათ გამოვყოფდი ორი ტიპის თავდასხმას ერთი არის როდესაც ეს არის ორგანიზებული ხელისუფლების მხრიდან და დარწმუნებული ვარ რომ ამ შემთხვევაში აქ სპეცსამსახურებიც შესაძლო არიან ჩართულები როდესაც იციან სად გადაადგილდებიან ეს ჯგუფები და კონკრეტული ჟურნალისტები და მეორე არის როდესაც არიან უბრალოდ გაღიზიანებული ადამიანები და მათ ფაქტიურად წარმოდგენა კრიტიკულ მედიაზე ექმნებათ იმ დეზინფორმაციით, რაც ვრცელდება ხელისუფლების მხრიდან, ხო? იმიტომ რომ კონკრეტული ჟურნალისტებიც ასევე არიან სამიზნეები, ხო? მათ წინააღმდეგ გაშავების კამპანიები მიმდინარეობს და შესაბამისად მე არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება იყვნენ ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ ამის სჯეროდეთ, ხო? ამიტომ მეორეს მხრივ გამოსავალი კიდევ ისიც არის, რომ თვითონ მედიებმაც ალბათ უნდა მეტი ინფორმაცია მიაწოდონ საზოგადოებას, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ კონდეს კრიტიკული და ყავდეს კრიტიკული მედია, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანები აი ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე საუბრობენ, აი სულ ნეგატივზე ლაპარაკობენ ეს კრიტიკული მედიები და რა კარგი არაფერი არ ხდება, მაგრამ მედიის ფუნქციაც ხო ზუსტად ეს არის, რომ ინფორმაცია მიაწოდონ ადამიანებს იმაზე, თუ რა არ კეთდება სწორედ. და ეს არის მედიის ფუნქცია და რომ წარმოიდგინოთ ახლა რამდენი რამეს ვერ გავიგებდით რომ არ ყოფილიყო კონკრეტული ჟურნალისტების გამოძიებები, კონკრეტული ჟურნალისტების რეპორტაჟები, ხო? რამდენ დარღვევას ვერ გავიგებდით მაგალითად არჩევნების დროს, რამდენ კორუფციულ ფაქტს ვერ გავიგებდით, ხო? ანუ აი ეს არის ზუსტად რომ უნდა აუხსნათ ადამიანებს ის თუ რატო არის მნიშვნელოვანი მედია. სხვა შორის ჩვენს წინა გადაცემებში ამაზე ვისაუბრეთ ზუსტად ადამიანებს ვუხსნიდით რატომ არის კრიტიკული მედია ძალიან მნიშვნელოვანი რომ არსებობდეს. ჩვენი ერთი რამდენიმე გადაცემა რომელიც YouTube-ზე გადის სრულად არ არის საკმარისი ამისთვის რომ ადამიანებმა გაიგოს მნიშვნელობა. ეხლა მე მაინტერესებს თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ მართველი პარტია თქვენ ახსენეთ თქვენს ანალიზში მზად არის უზრუნველყოს შიშისგან თავისუფალი და უსაფრთხო მედია გარემო, სადაც ჟურნალისტები შეძლებენ პროფესიულ საქმიანობას და საზოგადოების სათანადო ინფორმირებას, მას შემდეგ რაც ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა გავა. იცით ძალიან რთული არის დაიჯერო რომ ამ ხელისუფლების პირობებში ეს შეიძლება მოხდეს უბრალოდ იმიტომ რომ ჩვენ უყურებთ წარსულ გამოცდილებას ხომ და საერთოდ მინდა ვთქვა რომ ძალიან სამწუხაროა რომ არც წინა ხელისუფლება ასე ვიტყოდი კარგად ეპყრობოდა მედიას და არც ეს ხელისუფლება ხომ და შეიძლება მეთოდებს სხვადასხვას იყენებდნენ მაგრამ ფაქტია რომ ყოველთვის ყელში ეჭხირებოდათ მათ აი ეს კრიტიკული მედია ხო და ეს არის ძალიან სამწუხარო მე უბრალოდ იმედი მაქვს რომ რაც უფრო მეტად დაუახლოვდებით ევროკავშირს მით უფრო მეტად პასუხისმგებლობით მოექცევიან თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლები ეს ზუსტად ამ არის რაღაც ჩანსი ალბათ ხო იმედი მაქვს ხო, მეც მაქვს ძალიან დიდი იმედი და იცით რას უნდა მიხვდნენ ალბათ რომ ხელისუფლებები მიდიან და მოდიან, ხო? და ზოგჯერ ხელისუფლებაში არის კონკრეტული პარტია, ზოგჯერ არის ოპოზიციაში და ყოველ ჯერზე, როდესაც ისინი ოპოზიციაში არიან, რა თქმა უნდა, ყველაზე ღირებული მათთვის არის ხოლმე კრიტიკული მედია, იმიტომ რომ ეს არის პირველი ადგილი, სადაც შემდეგ ისინი მიდიან, როგორც კი ექნებათ პრობლემები, ხო? ამიტომ კრიტიკული მედია ყოველთვის
არის სუსტის მხარეს და იმათ მხარეს, ვისაც უნდათ უკეთესობისკენ რომ განვითარდეს ქვეყანა, ხომ? ეს უნდა ახსოვდეთ მათ და მე ვიტყოდი რომ ძალიან ბევრი მაგალითი ახსოვს ამისი, რომ მედიის წინააღმდეგ იბრძოდნენ ხელისუფლებიდან და შემდეგ უკვე მედიას თხოვდნენ დახმარებას. ხომ, ახლაც რომ შევხედოთ, ხო, დღევანდელ ხელისუფლებას 2012 წლის შემდეგ რამდენი გამოეყო მათ, ხო? რამდენი მაღალჩინოსანი წამოვიდა, მათ შორის ყოფილ პრემიერ-მინისტრებზე საუბრობდა, იგივე მინისტრებზე და სპეცსამსახურის წარმომადგენლებზე და ასე შემდეგ. და პირველი ადგილი, სადაც ისინი წავიდნენ და თავისი სატკივარი განაცხადეს, ეს იყო კრიტიკული მედია. ეს არის ასე, ეს იყო ყოველთვის ასე და ეს ყოველთვის ასე იქნება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს დამოუკიდებლობის ესე კუნძულები უნდა შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის მათივე ინტერესებში, მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არავინ არ მიიწევს შემდეგ მათ პროსახელმწიფო მედიაზე და არავინ არ მისცემს მათ საშუალებას პირიქით ეს მედიები შემდეგ ერთვებიან მათ გაშავებაში. ამიტომ ეს უნდა კარგად ახსოვდეთ, შეიძლება კარგ პოზიციებზე იყვნენ ახლა ხელისუფლებაში, მაგრამ შეიძლება ეს ყველაფერი ძალიან სწრაფად შეიცვალოს და მათი პარტნიორი ისე კრიტიკული მედია გახდეს. არანაკლებ ცუდ მდგომარეობაშია არასამთავრობო ორგანიზაციების დიდი ნაწილი, ვინც იბრძვის გამოხატვის და სიტყვის თავისუფლებისთვის და სხვადასხვა ცვლილებებისთვის ქვეყანაში. არასამთავრობო ორგანიზაციების როლი სად არის? აი, მედიის კუთხით ვკითხულობ, ანუ რა შეიძლება გააკეთოთ იმისთვის, რომ მედია ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს, აი ამ ზეწოლიდან გამოვიდეს. ერთადად ყოველთვის არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნენ ერთ-ერთი მთავარი დამხმარე როლი მედიას უჭირდა. კი, ნუ ჩვენ რა თქმა უნდა, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები არსებობენ, სხვადასხვა მანდატებით, ეხლა პირდაპირ, რა თქმა უნდა, ხელშეწყობაც შესაძლებელია და არა პირდაპირ. აი, მაგალითად, როდესაც არის საუბარი ჟურნალისტების უფლებების დაცვაზე, ხომ? ჩვენ ფაქტიურად ამ 2 წლის განმავლობაში 200-მდე ჟურნალისტის საქმე გვქონდა და ძალიან გვიხარია ის, რომ ანუ ჟურნალისტები იმით კი არ არიან დაკავებულები, რომ იარონ ხო, სასამართლო პროცესებზე, არამედ აი ჩვენ აბსოლუტურად უფასოდ დავეხმაროთ მათ, რომ მათი უფლებები იყოს დაცული და ასევე პრეცედენტი შევქმნათ, ხო? იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ისინი მოდიან, მათ აბსოლუტურად უკანონოდ ათავისუფლებენ სამსახურებიდან, ან მათზე მოხდა თავდასხმა და მათი უფლებები არ არის დაცული და უბრალოდ ამბობენ, რომ აზრი არ აქვს ბრძოლას ყოველთვის აზრი აქვს და შესაბამისად ჩვენ გვინდა ხოლმე, რომ აი ეს პრეცედენტები შევქმნათ. კი, წლები მიდის ხოლმე, აი ამ საქმეებზე წლები მიდის, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ მაინც მზად ვართ, რომ დავეხმაროთ. მაგალითად, როდესაც არის საუბარი ინფორმაციის გამოთხოვაზე, ხო? ხშირ შემთხვევაში ხა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა ის, რომ ძალიან ბევრი სახელმწიფო უწყება არის დახურული და ამ შემთხვევაშიც ერთადერთი გზა რომ სერიოზული პრობლემა არის ეს ჟურნალისტების. კი და ამიტომ მე მგონია რომ ესეც მნიშვნელოვანია რომ არასამთავრობო სექტორი ამაში ჩაერთოს და ამასაც შეიძლება ძალიან ბევრი დრო დაჭირდეს, მაგრამ ეს საქმეები სასამართლოში არის წასაღები ნამდვილად და ესე არ არის დასატოვებელი და არაპირდაპირ როდესაც ვსაუბრობ ზოგადად დემოკრატიული რეფორმებზე ვსაუბრობ, როდესაც ჩვენ მაგალითად ვადვოკატირებთ იგივე სასამართლოს რეფორმას, ხო? ამით ძალიან ბევრი სარგებელი ექნება არა მხოლოდ რიგით მოქალაქეს, არამედ ჟურნალისტებსაც, ხო? იმიტომ რომ თუ კი დამოუკიდებელი სასამართლო, მათი საქმეებით მალე იხილება, ინფორმაციის გამოთხოვასთან დაკავშირებით საქმეებით მალე იხილება და რაც თავარია სამართლიანად იხილება. დიდი მადლობა. ფაქტიურად, ჩემი ბოლო შეკითხვას უკვე უპასუხეთ, 200-მდე საქმე განიხილა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს. მადლობა, ეკა გიგაური იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა.